디디 박대기시장입니다. 시마루린 비참 추연이 사우쇼로 추리삼 툴트랩시 가모나케테트로 롬 아티비케차 디디 카르툴이 고코리샤트비 다 메피크롭 투 윈메 라임에 임사쿠렙스 꾸라드게바스다 파티비시마스 에사 추연이 우니칼로리 카르툴이 쿨토라 다 마틀라츠 ჩვენ ვაფიქრებდა ეს რომ აი ამ ფონზე რამდენად ფიქრი იქნებოდა რომ ჩვენ შევხვედროდით ქართულ სიმღერას, ქართული სიმღერის კვალიტეტს. მაგრამ მე ვფიქრობ რომ ჩვენი გადაწყვეტილება სწორია, იმიტომ რომ თუ რაიმე გააძლებინა ქართველ კაცს თავისი ძნელბედობის ჯამს, როცა სახელმწიფოებრივად უჭირდა ეს იყო გენიალური ქართული სიმღერა, ეს იყო დიდი ქართული კულტურა. ქვენ გახსოვთ სცენა დიდი რეჟისორის ნიკოლო შენგელაიას ფილმიდან ელისო, როცა სიკვდილის დამარცხება მდად ცეკვით და ცეკვავენ და როგორი სცენა ეს. ასე რომ მადლობა თქვენთან ძვიფასებო, რომ დღეს მოვწადით, რომ პატივი დავღოთ დიდ ქართულ კულტურას, რომელთანაც ჩვენ ყველანი ვალში ვართ. მე ათასზე ვიტყობს, რომ თუ რაიმე გამოხატავს საქართველოს იდენტობას და თუ რა ფორმულა შეგვიძლია საქართველოს ითქვა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული კულტურა. ერთხელ საუბარში ბატონმა აზერბაიჯანის თუმაშვილმა ასეთი რამ თქვა, რომ როდესაც ჩვენ ფლორენციაში ვატარებდით კონცერტს ქართული ხალხური სიმღერის, შემდეგ მოვიდა ერთ იაპონელი პროფესორი ხელოვნებად ცოდრე და მითხრა: კი მაგრამ მე ვიცი თქვენი ქვეყანა, თქვენი ქვეყნის შესაძლებლობა ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური და შეძლებ თქვენ რომ ასეთ კულტურას უპატრონოთ, დაიცავთ თქვენ ამ კულტურას, გავთ თქვენ ეს შესაძლებლობები და მართლაც ეს არის უზარმაზარი პრობლემა საქართველოსთვის, რომ ჩვენ ვართ ამხანა დიდი საქართველოს პატრონი და ჩვენ მას ისე როგორც მისი შვილები სათანადოდ ვერ ვიცავთ. მაგრამ ჩვენ ყველა უნდა გავისაგზავნოთ, რომ დანარჩენ სოფლიოსთან სასაუბროთ, დანარჩენ სოფლიოსთან ჩვენი სამიზიდო პასპორტი, ჩვენი მეორე, ჩვენი იდენტობის, ჩვენი სულიერები, ჩვენი დიდი ისტორიული, დიდი გენეტიკური გამოცდილების საჩვენებელი არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული კულტურა და მისი ერთ-ერთი უჩვეულოსი, მისი ერთ-ერთი გამოკვეთილი ნაწილი ჩვენი პოლიფონიური ქართული სიმღერა, რომელზედაც გაუცებას ვერ მაგავს მთელი მსოფლიო. და რამდენად სამაყოა, რომ ჩვენ ქართველებს გაგვაჩინე ასეთი უნიკალური სიმღერა და ყავს ასეთი უნიკალური პიროვნება, როგორც ადამიანი, როგორც ხელოვანი, როგორც დემოკრატი, როგორც პიროვნება. ჩვენი სულსაყვარლესი ჯემალ კვასელი, რომელიც იმ ანსავს, ლეგენდარულ ანსავს ელისიოს, რომელმაც გააოცა მთელი მსოფლიო, ხელმძღვანელობს ამდენი წელია და უდგას ასე ხონიურად და შემდეგ მისმა შვილმა გააგრძელა ეს შემადგენლობა, ხოლო მისი მამა იყო შესანიშნავი ლოდბარი გურიაში, დიდი ვალამ სმოლიშვილის მოსწავლე და სახელგანთქმული ლოდბარი. ასე რომ ეს სიმღერაში ალბათ გენეტიკა ყველაზე მეტად, თუ სხვაგან შეიძლება დაიცინოს გენეტიკამ, ყველაზე მეტად გენეტიკა სწორედ სიმღერაში გრძელდება და ეს ათაობათა ხიდი და მე მჯერა რომ აი ეს ბატონი დღეს არის კონსულტანტი, ეს გრძელი კაცი და პოლარიტული დიდი უმორის ყველა კაცი, სხვაგანად არ შეიძლება, რომ ეს არის გურიიდან და მე მიხარია რომ ჩვენ თანასოფლელები ვართ და ეს ძალიან სამაყოა რომ ჩემი კუთხის კაცი ახლა მე ასე ვთვლი რომ მსოფლიო მნიშვნელობის ხელოვანი არის. მე მინდა მის კუთხეს დღეს ალბათ გვიამაღება ეს ჩვენ ძალიან რომ ასეთი დიდი პიროვნება ყავს და რა თქმა უნდა იამაღება საქართველოს თავისი ლამაზი შემოქმედებით და თავისი ლამაზი ოსტატობით. მე არ მინდა ბევრი ვილაპარაკო მის შესახებ, იმიტომ რომ კონკრეტულად მის შესახებ რომ მოყვე, ეს რა კაცი დაიბადა ბღერის და ემსახურება დიდ ქართულ კულტურას და აი ეს კულტურა მიაქვს და აჩვენებს დანარჩენ მსოფლიოს. მე ახლა სიტყვას გადავცემ რუსთაველის საზოგადოების კულტურის კომიტეტის თავმჯდომარეს, კომპოზიტორ მარიკა კვალიაშვილს. საუბარს დაიწყებს, სალაპარაკო ძალა დაგიხვევს. ყველაფერს იტყვის ძალიან კონკრეტულად.
ჩამოყალიბებულად, მაგრამ ჩემს საქმეს მაინც უკვე. დღეს ალბათ მე პირადად ჩემი განსახლებით ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესეთი შეხვედრა მოხდა. და მიხარ ამბიჭებს რომ ყურება ახალგაზრდებს, რომელმაც მთელ მსოფლიოს არცერთ ქართული სიმღერის ანდამად შეაყვარეს და მათ თავში ყოველთვის ერთ გადაურდას ბატონმა ჯემალმა. ბატონმა ჯემალმა არ დაზოგა თავს, არ დაზოგა თავისი ცხოვრება, თავისი გამოცდილება, თავისი ის საქმე, რომელსაც ასე მუდმივით ემსახურება და გარდა იმისა, რომ მოჰყიდა მთელ საქართველოს, აამღელა მთელი საქართველო და ის არა მარტო გურიას სიმღერის წერილად წარმოშობილი, არამედ მთელი საქართველოს, ყველა ქართველი საქართველოს ყოფილი სიმღერების დიდებულად და ეს ანსამბლი ყოველთვის იმ სიმაღლეზეა, როგორც ეკატება საქართველოს. დიდი მადლობა თქვენს. ჩემო ბატონო ჯემო, დიდი მადლობა მიჩემო თქვენ, რომ ყოველთვის, როგორც ყოველთვის დღესაც უშენებთ მხარს და დარწმუნებული ვარ საინტერესოდ წარმართავ დღევანდელ დღეს. დღეს ძალიან მინდა, რომ მსმენელი საზოგადოების წევრებმა კითხვები დავუსვათ ბატონ ჯემოს, რომ აქ იმიტომ მომწერთ, ალბათ მის შესახებ ყველაფერი გაინტერესებთ და შევძლოთ იმ კითხვებით ამოვწუროთ ყველა ის ჩვენი განსაკუთრებულად ხაზგასმელია, რომ ბატონმა ჯემალმა მთელ მსოფლიოს გააცნო და შეაყარა ქართული ხალხური სიმღერა აგზნობის კედისი ადამიანი. მაგრამ მისი ხელმძღვანელობით ანსამბლმა თავისებური ელჩერი მისცა საკონცერტო შესრულებას, უფრო ამეტყველად და სამახაობით გახარა ყველა სიმღერა კორეოგრაფიული ჩარტებით. პირადად მე, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ ქართულ სიმღერასთან ძალიან დიდი სიახლოვე აქვს, ჩემი ოჯახიდან გამომდინარე, ჩემთვისაც კი იცით, როგორ ცრემლის მომუდროელი იყო ყოველი სიმღერა, ყოველი ამ სიმღერაზე აცეკებული ქორეოგრაფიული ნომრები. ეს იყო მთლიანობაში არაჩვეულებრივი და არის არაჩვეულებრივი. დიდი მადლობა ბატონო ჯემო თქვენ იმისათვის, რომ ეს დიდი საქმე აკეთეთ, რომ მოჰყინეთ ქვეყანას ქართული სიმღერა და შეაყვარეთ მას იმდენად, რომ გონია ბევრი ქვეყანა ქართულ სიმღერას უფრო გამართულად მღერის, ვიდრე თავისას იმდენად მოაწონეთ და შეაყვარეთ. ეხლა ჩვენ დავსვათ ალბათ კითხვებს. პირველ კითხვას დავისვათ, მე დავისვათ პირველ კითხვას, საიდან მოდიხართ თქვენი ოჯახი, თქვენი მშობლები, პირველი ზიარება თქვენი სიმღერას და რომელი სიმღერა იყო, რომელიც თქვენ ცხოვრებას გამოყვარა, თქვენ სწავლა განათლება, შევაერთოთ ეს კითხვები ერთად და თუ არ შეძლებთ, ეს მოგესალმებით. ანუ ესეთ ზამთრული ბინადრობით ჩემ ახლოს გადავარ და მასზე გადავიდეთ. ადამიანი მიზით ასაც ხტილი ჩემი განათლება ასეთი იყო. და ისმენდი ვარლამ სიმონიშვის ესექს გიგაბი ცითოს და სოფაში ამ გენერაციის კონდი ამა ჩემი იყო დისემანდი ძეხტა და ახალგაზრდა მეხო ძალიან ყველა ბიზნესმენი შანდეს და მიხარიას ძალიან მიხარიას. Когда им все равно, всю раньше возводится, раньше айбайт вилат, он на тва, раз, два дома, горды, лери, гапсу, сбелады. А главным руси, иван, иван, лери, гапсу, сбелады, да, горды, если в Турции в гарад спрашивается. Моем, тексты, а мы это на ватман, მე რამე და ქალაქზე შეცდა ამაზე და შეცდა ჩემ ძეს ხო ეთი ძელი გახორინეთ ხარ და
Ara kadar sinirler çemi tabi. Bu son günlerde artık böyle dediğim var.
რაღაც გამოდიდა, მე შედეგი მე ადამიან გიგანის ისე. აბსოლუტურად. აჰა. ხოდა. ნუ ჩავედი ქუთაისში. ბაღის კიდე არაბარაბა. ბაღის კიდე საშინელი არის, თუ გამჯავებს გადადა ზარმე. Дайс мы ещё сейчас будем говорить. Дайс мы не ашапсу бетерле. А. Вот я за то, вот я. Мари ещё там да дайс ещё рога. Назад бетер. Ага, вот они вот эти вот они. Эгаде. Что ж, что же это, ну, вот он за рога, шенки, а все не говорю да, библию. შენ ძილზე არ ვერ გადაგდება და მას მაგრამ 100%-იანი გამოიღო ყველაფერი და რატომ ვეთქვი უკრაინა ისეთი ხალხი გამარავდა რომ არ მაგრამ ვერ გადაგდება შეიძლება და იმას შეიძლება პარამეტრებს მოიარო და იჯერო ის და იჯერო და მართლა ხალხი წავიდა ბახეთზე და ჩამოვიდეს თბილისში 10 მარტი იყო მახსოვს 10 მარტი 82 წელი და გამარჯვებით მოწერდი. ედვარდი ბადანი იყო თავისი მოიყვანა და ისეი აქტივი და ჯანბახიძეა იყო და შეიძლება ჯანბახიძეა დელოთ მეწოდები ბიჭო რაღაც გიმეთქვა და ასა ვიღაიერო და მე რაღაცა მეთქვა შენ ახალი შენ ძროა ნუ შეიძლება შეიძლება როგორია და მათმე ერო რა დაშილი ხოდა ისე მეუბნა შეიძლება შემოვიდე შეიძლება და ვიხარ ძიმონ ძიმონ და ვიღა ძიმონ და ვიღა ნუ რუმა შეპენ დაბრუნო ციხე შეიძლება და გულიო რა შეიძლება მე რა გეჩი იყო პოსტის ავტორი ჩემი Я бы сейчас сейчас говорю, ну, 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 а вам сейчас же алфавит сказали. Сейчас на шренки покажите. Ну, то вы же не было. Вот это. Вася тебе А сам себе не говорит, как себе, договор охал, а сам с хозяином не говорит, как вот говорит. А договор охал, что договор охал, а сам с хозяином не говорит, как вот говорит. Еще не говорит, как договор охал, а вообще не а сам с хозяином не говорит. Верим ихта. Если это же хотели что мы. Сосали энергии там свели. Пара перестали вам пана за пара перестали. Да. Шедели чеби. Вот эти сюда цели надо по самому. Даже не вешить на это вас. Да, там вошла беда. Как это сезонный и ничего не было, ماشيებიან თბილისში და მოიძებს ძია სამშე და ეს ვალერი ზეთიანი იყო არ ვერ მოდიოდი მე არ მიდოდა მე და ძია აჩემო მიხარო შენ ძან და დაწერილი ეს ყველა ვაშენდა და ეს ბაშო ზეთებო გადმოდი თვითონ ჩემი მეგობრები მეტი ზღეროდი და იმათი არც ერთი არ უკას ჩერმული ყველა სხვა მიმაგონდა ყველა შეძანიშნული უკვე მომალა და არუდა თო როჩკირო ძეთი დაახასიათებელი გარდაებით ის ადარავთა ხიქონდა და შეაზრდი ხუთი ბატონი და აფროდა აქ ვენისმა და ვიძან შეიძლება გიუჩი მეორე დასვე დავიდი შეიძლება და წენდა და ხავში წენდა და ხავე ვერ მოძოდი და ერთხელ ხარი თქვენი ცეგაში და ნერდა ლიმიტია თქვენი გაცხადებებით თუ აღარ ეს კაცი დაუმოს ქართულ სიმღერას, მე თუ ქართულ სიმღერას დაუყვა, დიდი გასაღები რომ მე არ არის ეს საღვარო საქმეო და საქმე ძალიან დაიქამდა რომ 65 კაცი გაიში ცენახავში 65 კაცი ასე რომ ნაწარმოები რომ ძალიან მაგრამ ერთი ადამიანის ეს ნორმალური კაცი
სიტყვა შენ დაიჭირა არა და აკადემიის ეს ვერ ჯერჯერ გამარჯობა კი არ არის ეს ძალიან დიდი მადლობელი შეკარო მადლობა შეკარა ხმელს მადლობა რომ ამის შეშალება მომეცა ასე თქვათან მე შეიძლება ვაკრო ის გამოგაშიებს თქვენია ეს ესე ვერა თქვენია გამარჯობა შესაძლოა შესაძლოა შეხება მაგას არის მაგრამ მაინც უნდა თქვა გარაკის ლეგენდაზეა ისტორიკოსი პროფესორი ბადა სურგულაძე ისიც შემოქმედები ნეპოტიზმის მინისტრი ქლიანად შემოქმედება დაიკავეს ოკუპაცია შემოქმედი გამარჯობა და შემოქმედება და ამიტომ აქტიურობა გასაგებია მოგესალმებით ძირფასო მეგობრებო შესანიშნავი საღამოა და დამბედნიერება რომ ესწრები ამ საღამოს და მაგ საშუალებას რომ ბატონ ჯემას ერთი ორი თბილისი ხო მოხერა ჩვენმა ულაზამაზესმა და უშენიერესმა გურია საქართველოს ბევრი ღირსეული და დიდი მამონიშვილი აჩუქა ესენი იყვნენ მეცნიერები იყვნენ მამონიშვილი მოღვაწეები იყვნენ საზოგადო მოღვაწეები და რა თქმა უნდა კულტურის მოღვაწეები მარტო ეხა ერთი მეთამაშვილის სახელიც მარტო თქვა და ის შეიძლება წერდელი დავსვით მაგრამ მე იმის თქმა მინდა რომ აი ამ მოღვაწეებში ყოველთვის განსაკუთრებული ადგილი ეკავათ მომღერლებს ლოტვარებს სახალხო ქართული სიმღერის შემნახველებს აღმომჩენებს იმ ადამიანებს ვინც ამას ანვითარებდა და პოპულარიზაციას უკეთებდა და ეს ადამიანები დღეს თითებზე ჩამოსაცვლელები არიან და მათ შორის ერთ-ერთი პირველთაგანია ბატონი ჯემალ ჭყუასელი ბატონი ჯემალი დაიბადა გურიის და მე ვიტყოდი საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს სოფელში კიდან ეპოტიშვი ჩამომორჩიდა რაშიც კიდან დიმაში ჩამომორჩით მაგრამ ეს მართლა ასეა ვინც ნამყოფია შემოქმედი მან არ შეიძლება ეს მხარე და ეს სოფელი არ შეიყვაროს და მე ბედნიერი ვარ და ამაყივარ რომ ჩემი ფესვები ამ სოფლიდან არის და დიდმა შემოქმედამ თავარმა შემოქმედამ ოფალ ბატონ ჯემალს უხვად დააბერა ნიჭი და ბატონი ჯემალი მზად არის რომ ეს ნიჭი და ასე იცხოვრება ასე მოვიდა ჯემალამდე რომ გაუზიაროს თავის ხალხს თავის მეგობრებს თავის მეზობლებს და დაიმსახუროს ყველაზე მაგარი რამე რაც არის ამ ქვეყნად ეს არის ხალხის პატრიოტიზმი და სიყვარული მას არ აკრია არანაირი რეგალიები საპატიო რეგალიები და ახალო არტისტია მე ქურუმი ნახელოვანი ბევრი რეგალიები მაგრამ უმთავრესი რეგალია არის ის რომ ის ხალხს ძალიან უყვარს და მას ხალხი ძალიან პატრიოტიზმს ბატონ ჯემა მე ამ შემთხვევაში არ გამოსულიყავი არ მეკვდეთ ეს სიტყვები რასაც მე უძნობ და მე მინდა თქვენ გრიგოლ ლოტკიფანიძის საზოგადოების სახელით რომელსაც მე ხართ ვამბობ გრიგოლ ლოტკიფანიძის ძალიან დიდი ეროვნული მოღვაწეა ამ საზოგადოების ხარჯვამდე მათი სახელით ამ საზოგადოების წევრების ამავე დროს სურგულაძეების სახელით მე ვიცი თქვენი მეგობარია სურგულაძე ჩემია სურგულაძე და ამ მე მას ბედნიერებო ამ სურგულაძეების გვარსაც დავკაცობდე მათი სახელით მოგილოცო თქვენ და გისურვებთ ჯანმრთელობა დიდხანს სიცოცხლე და კიდევ და კიდევ შემოქმედებითი წარმატებები იცოცხლე მადლობა რომ ჩემთან არ მოწოდა და აქ სიძიდე და არ წინდა ეს ჩვენი დაჟორნი ასე გულები ფუროს და მაგალითად რასაც მე მეგონი ისე რა რა შეიძლება რომ ერთი პატარა ლექსი წაიკითხოთ ჩემი შეხედულება თუ შეიძლება თქვა და გასაგები იმა ყველაფერი ჩემი შეხედულება თუ ამას პავლე ალოდა არის ერთიანი და პატარა ლექსი მეძვენი როცა შემაშვიმა შეიძლება წარმართოს თანამდებობა. დაწერეს წერილი და დაწერეს. ერიშენი თისრას ზეითი ამაღლებული გირგიზოსანი აგუგუნეს ჩაში ჩაბოლოს ჩაში ჩაბოლოს გავსოს გავის როს ფთოსანი ქვეყანას ისეთ გმირება აჭერ დევხარ ხარგაშინები ქართულ ლეგენდა ქართულებო გულაბატები ჩოგოს ლეგენდა. შეხვედრილი ბიჭი ვარ
ახიდანაც ამდე აყვანი სამშობლო მიყვარს უბრალოდ მისა ხალხიდან მაგრამი თვითონ ღირსებით ვიცხოვრე არასდროს ვიყავი ჯაბანი სულ სიკეთეზე მოვიქრავ გამოვითხავდეს უფალ თუმცა სასაც ვაპირებ სანამ არ მოსწრო ვაპირებ 83 მოხუცი ძაღლის ყველას ვაპირებ ახტა გული დახტა გული სხვა სასაცად მეტყობი
ახლავს მხოლოდ დატო გიგაბადიაშვილს, რომ რამოდენიმე სიტყვით წაროს დამოკიდებულება ქართულ სიმღერასა და ბატონ ჯემალის მიმართ. ისე მოვენუსხე ახლა მოსმენილით, რომ ლამის მეტახტო სიმღერებს გავეთ ჩუმად და გაიგო. ერთ-ერთი ულამაზესი უფროსოთი პროფესორი ბუცერი ჩემი ბიოგრაფია. ბუცერი დიდია, კვერტი ჩემი ბიოგრაფია. დაიწერა დაახლოებით ჩემთან დაუზუსტებელია. იყო 80-იანი წლების მაგარ მახსოვს, როდის წელი 83 თუ 85 თუ 4 იყო. ერთჩვენი დღეს უჩვენიერესმა, უმნიშვნელოვანესმა ქართველაში მოხვედრა მერა ფერძენიშვილმა დააკარგულა ჩემთან სახელოსნოში, გავალე ქარები და ვხედავ მერამი არი და გვერდზე მოკვება ვიღაცა ჩემთვის სრულიად უცნობი ადამიანი. და მაცნობს, გიგა, მეო ეხლა მერა ფერძენიშვილი მოგეხსენებათ იყო ბიჭის განსახიერება და საკმაოდ კარაქტერული და ისეთი ზუსტად ზუსტი შეფასებები ყველაფრის გაშევრაცდებოდა. გეო, მე ვარ მეგობრებო, და საქართველოსში ადამიანები უკეთ იცოდეს ქართული სიმღერის რაობა, ვიდრე აღარჩვა. და გამოსულა ჯერ იმპრესი. აი ეს გახდა ჩემი ბიოგრაფიის ერთ-ერთი უშედეგო ბურცელი. იმდა აღმოჩენილი მე. აი, ბედნიერების შეკვლება მაქვს, როდესაც მეგონა ჩემას მისახიერებას, მის დამოკიდებულებას. და იმ დღიდან ფაქტურად ვერ გამოხვედი თბილისში, მაშინ სამუშაოდ და ჩავდექიბდები. აი ამ სახლის რომის შედეგებს ჩვენ ეხლა ვისმენთ, ამ ფანტასტიკური ჟღერადობა, ეს განსაკუთრებით ადგილი რომ მოვიშიგნე, მეღონა რომ ორგანი გასახა და ორგანი უკრავს და ორგანთან ერთად გამოდის ეს ხვრები. ეგეთი ინტერპრეტაცია ბრანდელის სიმღერის აწყობის მეფე არის, ოდეს რაც აოცნება არის. უსხოთ ერთად ერთი რამე. და სწორედ წელში, იმიტომ რომ არ აკუპლება მოხვილი სიარულის. და ესე გამართულა თემოს სიარულის ცხოვრებაში და კიდე ერთი აი ესეთ მშვენიერი სამამოები და დღეები და მუსიკალური როგორ ვიქნათ ეცი სურათები აჩუხოს მსოფლიოს, ჩვენი მსოფლიოს. ჩვენი ღირსება და ფასი აი ეს თავზარი, სხვა თავზარიდან გამოჩნდება. ხელოვნება და ხელოვნებაში კიდე ეს ბრავახმიანობა ხუმარი განსაკუთრებული მოვლენა. დიდი მადლობა რომ ხარ და შენთან ერთად კიდე ვიცანი და საოცარი ენერგიები და მაჩვენი შეფასებებით. სპორტული საქმე ყველას, რა თქმა უნდა, ციტყვები პასუხია ყველა სპორტულობა. ჩემო მეგობრებო, ამდენი ათეული წელი გავიცნო გემას და გემას თავადვე გალაქტიკის ლეგენდა. სხვადასხვის სულ რამდენიმე ადამიანი მსოფლიოში, ვისაც მეძახით არ ქვეყნის, არა კონტინენტის, არ მსოფლიოს, არამედ გალაქტიკის ლეგენდა. დიახ, ეს სპირონება, რომელმაც ერთ-ერთი ფორმულა იმისა, რომ თავარმოწმუნეთა კარგი მუნდირი გამოიყვანოს, ძალიან კაცრი უნდა იყოს, მთავარი პროდიუსერი ძალიან კაცრი უნდა იყოს, სამხატვრო ხელმძღვანელი უნდა იყოს ძალიან კაცრი. ამის მაგალითები დებნი გვაქვს, ხო? ნოდარ ახალგაზრდამ როგორ მიაღწია ძალიან მძიმე ხასიათის დონით და ძალიან დიდი სიმკაცრით. ყოველთვის ითხოვ ქონდა ამასთან, როგორ შეძლო ასეთმა, ასეთმა თბილმა, ასეთმა თავდაპირველმა და ლოიალურად გამორჩეულმა ადამიანმა, როგორ შეძლო აი ასეთი პენსიონი შექმნა. აი ეს იმსახურებს აპლოდისმენტებს მეუბნებიან. ჩვენ გონებთან სიმკაცრის ფორმულა შეცვა, თუმცა ამას არ უყვარ. ისეთი ნიჭი ჭირდება, რასაც ღმერთი ძალიან შინაგან ბებსად დაანათლეს. მე ყოველთვის ვიყავი მის გვერდში, როგორც თვითონ იყო და ალბათ ჯემალი იყო მიზეზი, რომ ეს შერვანდინი თავზარდა, როგორც ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი. შერვანდინი ყავდა
мама შეგვიდა შვილი და მეცი ვიფიქრე რავკანა და გავზარდა შეიძლება ეგლა ემამა ვიფიქრა ჩავლეთ სამაგერ როგორ გადავხატო და მე თემი ჩემი ცხოვრების ზირითადი ნაწილი როგორც ყოფილი ხარჯი ჩემმა მამასთანებმა ფეხურჩევალი და თერთმეტი კაცისგან შეგვერებული დაახსნა ისერო ფეხურთან გაგუნდი აკაბალზა შერვალი კიდე წვრელად დავალეშა ჩემ ჯერმას ამ უდიდეს თავდაპირველ პირობებს თოქცალებს და უჩიერეს კაცს გაუმარჯოს საქართველოში ხელოვნება და სპორტი ეხლა ჩემმა უსამარესმა ალბათი გამისაუბრების შესახებ ყოველთვის იქნება მოწინავე, ყოველთვის იქნება გადამწყვეტი და საქართველოს ვერანგელ დააჩუქებს ქვეყანას, რომელსაც ასეთი ხელოვანი ხალხი იყოს, რომელსაც მაინც სპორტს არ გამოვაყენებ, ასეთი სპორტსმენები ხავს, იმიტომ რომ აი ამის გუჩი მომწერლები და მოცეკვავე ყველა სპორტსმენები და ჩემმა მე მინდა ეს წიგნი ჩემი საიუველიო წიგნია, ჯერ პრეზენტაცია მოხდა და გადაცემას სერას თვითონ ჯემალი წარი და აქ არის ერთ-ერთ ქვეყნზე 2013 წლის ის ფოტო, რომლის შემდეგ აი ეს დეფაქტო დე იურე ჯერალ მოხდა, მაგრამ წერებთან კავშირის არის კუთხე ვაჩუკა მიძინა ივანიშვილის ერთმა სიტყვა, თუმცა დროებით და ბრძოლა ვწერდება და სხვათა შორის მაშინ ესწრებოდა სპექტაკლთან დავით შემოქმედელიც ჯემა პაჭიაშვილის სოფლის მრავა იყო ისი ჯემალი გენერალური პიროვნება და ეს ჩვენი ჯემა კორსერი არანაკლებ გენერალური და მსოფლიო მასშტაბის პიროვნება ირი ლავრო ჯემა კილოსერი ნაზე 1000 კაცი ესწრება კონცერტს ერთი გასაკრი ბილეთი არის ეს ჩვენ ყველა ჩვენ დაგას იღბალი და მეკითხავს რომ აი ეს რაღაცა ფიზიკურია ისიო და ხელის ჩამოქრების დისტანციაზე ვარ ჯეპანის სხვა შორის გარეთ ხალხი დგას და უსმენდა სიმღერას აქცია რა შეიძლება ჩვენ ხუთი კაცი ახლა 15 ადამიანი და ის ერთ ჯემათან დაკავშირებით ერთ შემთხვევას გავიხსენებ სოფელში წყლის მიმდოდა და გამოყანა დიდი ბილი დაზიანებული იყო წყლის სისტემა და ხელს მიხოდა ყველაფერი და ის საგზაო სამართლებლობა და ერთ-ერთი თანამშრომელი ინჟინერს უთხარი რომ დავხდა ვებშოულო გავგეშმეთკი და დაგავაკეთოთ თქვენ უფროს უთხრამეთკი ხოდა უთხარი რომ დაცო მაგრამ ახლა მაგას ერთი დიდი ბილი აქვს თავის აღშიო სტატო ჯემალ ჯუასო და აჭირდებოდა ის კილიო და აჭუკა საგზაო სამართლებლოსო და აუ საგზაო სამართლებლოს უფრო ჯახვასო და თხოვე ესო კარგი მეტი მეუხარ დაურეგე და გამომიდეთ მომიტანეს ეს მილი და გამიკეთეს გზას მაგრამ დახანებულ წერილი მოკეთები მოდიოდა ფიჩის და შემოქონდა ამში და რაკუში წხებდა ეს წყალი მომდენ შემოდიოდა და მოქონდა და აყა მიიღავს სისტემურ ჯახვა დათო როგორ არის რომ მილი გამოგადგავდა კი მეოთხე ფერს უგებდა ეჭე ფაბატორი ჯევალის მილმა დაიწყო სიმღერა ვირო ჩაღონია მომღერალის ეცახი არის მოუება ფიშა ხედა ზოთა მომღერის ეს მილი მაგრამ ახლა გურიაში რომ ჩავდივართ ერთი მოგარი ნარტევა ერთი მალილო ძალიან ბევრი კომისტაზე ავიდა და სულ ბატონ ჩემი სოფლები გაცია და ვირისოს უსმენდა ლექსები მიდის და ათელებ გამოს მომენტში ჩვენ გურიაში და რადგან ახლა გადაწყვეტა და შემოქმედების ის გამოვიდა დომინანტი ახლა და რაღაც და ბარემ ბოლომდე გამოვიგები ამ სიტუაციას და ერთ-ერთი გამი რომელიც მე გამ ამათთან ერთად მიხეიბია და ლექსები მოფილა და შემოქმედი და სოფიადი და ეს აი ამ განწყობას პოეზიაში წავკითხავ ახლა მე თემს ქვემოთ თოვლა ნისლის ფაფარი იწვავით მშვიდი ზღვა მოთემთილი შორს შემოქმედის თეთრი ტაძარი და თები თევზე შემოხეთქილი სამშობლო მხოლოდ ცრემლი არ არის ადიდგორებულს აზე დიდია მოითარეჩებს ნისთა ლაშქარი თევზ და სამზეოს გზებით მიდია აქ ღვთის სადგომში
რადა გვაძინებს დადებდა ვარსკლავ კოცონი თვალე საცალვა ბეჭზე ავიდევთ გურის მთებზე დაგდებულ თვალეს ქარი კეცოდა სვეციფლებს მაგლებს სუფრასთან ჩეკდით ოცი ფირალი და სულ აკითულ ოხრამის საგლებს ბეც აწყევლი და ნასაკირალი გაუტეხეთ გური ორად ნახადი არამი ფეთქ და ვინ თოფი ფირთა ჩითხოს ახადა ლექსმა ავარი საყევარი თვიშიშვილებს ჩითხვა მასპინძელივით ხარობდა ჭერი ერთსაც არ ერქვა ჩვენში სტუმარი გურული დენას თავშალისფერი ხამე კარებთან იწვა დუმარი თვარე მეგზურად სულს რომ ვიახლო ზეცაც გრინდა ვით ანგელოსი გურია უფლის ჯილდოც ისახრო ამ ჩვენს ფთით ნალობს საქართველოს ბატონებია ბოლჯანის ხო ბატონებია ბაგაჭვის ისრო პროფესორი ქართული სიმღერის დიდი მოამაგე მთელი ოჯახი პოპულარიზატორი არაჩვეულებრივი საზოგადოებრივი წარმოდგენით წარმოდგენილი და მე პირველ რიგში და ჩემი ძალიან დიდი სიყვარული მთელი ჩემი ოჯახის გამოხატო ბატონ ჯემალის მიმართ ჩემი უახლოესი მეგობრების ანსამბლის იონის თითოეული წევრის მიმართ ჭუასელების მართლაც გამორჩეული და მთელი ქვეყნისთვის უსაყვარლესი და უზრუნველესი დინასტიის მიმართ ბატონმა ჯემალმა რამდენიმე კვირის წინ თხოვა წიგნი გამოდის ჩემს შესახებ და ეგება ერთი წერილი შენს დაწერო დავწერე და მიუტანე წაიკითხა და მითხრა ჯო ამ ფერიკაი თუ ვიღავი უცოდნო და გამარჯობას რა ვაკითხოთიო ეხა ბატონ ჯემალმა მე სანამ ორ სიტყვას მის შესახებ ვიტყოდი ძალიან დიდი ატივია ჩემთვის ყოველთვის ვცვლით ხოლმე სახუმარო ამბავს ანეკდოტს არ არის თუ გავიგებთ განსაკუთრებით თუ გურიასთან არის დაკავშირებული მე დიდი გურული ბატონ ჯემალი ფლაგ გურული და ამასთან ერთად ბატონ ჯემალი მე მომასწრე ყოველ და ბარემ საზოგადოების წინაშე მომიღებით ბატონი ლევა იზორია ჩვენი თავდაცვის მინისტრი ყოფილა ჩამოწადებული გურიაში და მის დაბრუნებაში ყოფნი ხალხს ეკითხება როგორ ხარ ხომ ხარ საწოფნაშიო იმ ფერო საწოფნაში ვარ ბატონო მინისტრო ომი რომ არ დაიწყოს საწოდობა იქნება ბატონი ჯემალის და ემისიონის ყოველთვის ისეთ საწოფნაშია მე მომწევია კიდე და მენახა საერთაშორისო მასშტაბით მათი გამოსვლა ეს არ არის უბრალოდ წარმატება ეს არის უდიდესი ახტაცება სიამაყე რომელიც დაისადგურებს კათოლიკეს გულში ყოველთვის და შინაგანად გარანტირებული და სადაც დადგება სცენაზე ემისიონი იქ იქნება ზეიმი ქართული ხელოვნების ქართული სულის და რაღაცნაირად გამარჯვების გამოჭედვა როგორ უნდა ქართულ ცეკვას სიმღერასთან ერთად აი კომონსებულ შემთხვევაში ამ შემადგენლობით ეს ის ფანტასტიკურად ბატონმა ჯემალმა ის არის შესაშური ხედავთ თავად და კი და კიდევ ერთი ბატონ ჯემალს შემთხვევით არაფერი არ მოგესალებათ შერბადი ჯგუასელი ერთ-ერთი უდიდესი მომღერალი გახლდათ გურულის ასემდებო შემოღებების ისტორიაში და აი ეს უწყვეტი ხაზი მამიდან შვილზე ზეპირი გზით გადაცემისა რომელიც წარმოადგენს არს ფოლკლორული ქმნადობის ფოლკლორული მართლაც უნიკალური კულტურისა განსხვავებული ამ შემთხვევაში ბატონ ჯემალის პიროვნებაში იშვიათი სიერწმა ერთისტორი ვიზეული ინდივიდუალიზმი და მის კარგად ვიცნობ ბატონ ჯემალს მისით მისი ხასიათი და მეორე მხრივ კორნელი გეგელის ეს საოცარი ტერმინი რომელიც ზუსტად მიესადაგება სკოლარულობა საოცარ სისტემურობას რომელიც თავისთავში ატარებს ჩვენი ხალხური შემოქმედება და რამხელა სიხარულია დღევანდელ დღეს როდესაც 21 საუკუნეა სულ სხვა გამოწვევებია და ყოველ ეპოქას ჭირდებოდა შესაბამისი პასუხი ბატონი ჯემალი აი ამ ასაკში ამ რეალობაში თავის შესანიშნავ გუნდთან ერთად ახერხებს ყოველთვის საქართველოს პასუხი გაძლევს ამ გამოწვევას შორს რომ აწავით თავად სახელდება ერისიონი რომელიც ბატონ ჯემალის
ინიციატივა გაქვთ, ბატონ ლევან ბიჭირიას შემოთავაზება იყო, მაგრამ რა ზუსტად ის რომ მან, როგორც ანსამბლის ხელმძღვანელმა, რომ მეოცე და 21 საუკუნის ვიჟენაზე, აი მარკეტინგულად მოაზროვნეს საზოგადოებაში, ბრენდის სახელის ზუსტ განსაზღვრას რაოდენ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, საიმისოდ რომ ქართულ კულტურას აი ამ მოცემულობით, აი ამ შეგობით გაიმარჯვოს. და თანაც აქ გარდა იმისა, რომ ტრანსლიტერაციულ თარგმანში ყველა ენაზე კეთილდღეობა ჟღერს, ემისიონი და მოხდენილი სიტყვა ერთი, საოცრად პასუხობდა შინაარს, დაუნჯებულს ამ სიტყვაში ერი და სიონი. ერთი მხრივ ერი და საერო მუსიკა, ხალხური მუსიკა, ჩვენი ნამდვილი საუნჯე, მეორე მხრივ სიონი. მოგეხსენებათ, ცალკე სიმღერასა და გალობას არავინ მოიხსენებდა და მომღერალ გალობელი ასე უწოდებდნენ ხოლმე დიდ შემოქმედ იმ ეპოქაში. და როგორ ეხმიანება ეს გადაწყვეტილება ჩვენი უძმიდესისა და მონეტარისის უზუსტეს შედარებას, როდესაც მან ქართული სიმღერა გალობა შეადარა ჯვარს, ჯვრის ჰორიზონტალი როგორც ხალხური სიმღერა, ხოლო ზეცისკენ სწრაფი ვერტიკალი როგორც ქართული საგალობელი. რამდენად სასიხარულოა, რომ აი ეს კულტურა ამდენად წარმატებით ახერხებს ყველგან მთელ მსოფლიოში კიდევ ერთხელ სახელი გაუყვას ჩვენს ხალხს და ეს ხდება ბატონ ჯემალის ხელმძღვანელობით და მის მიერ შერჩეული არაჩვეულებრივი გუნდის ხელმძღვანელობით. ბატონ ჯემალ, ხოლო და ხოლო წარმატებები, ჯანმრთელობა და წინსვლა ითქმის მიერ დასაბუზაზე. ერთი სათხოვნი მაგრამ ეგრე ამბობთ ეს არის მაგიჩენდო მაგრამ მაინც დაგაიქოთ რა და რა და ეს სამწუხაროა გარკვეული ორი ბურჯანის ორი ჩიკა ბურჯანის დაგები მიდან და სამში მეტყველებით მოგესალმებით მეც და დედაც ამაღლება და მიხარია რომ დღეს ბატონჯანს გვაქვთები ერთის ურთიერთობა გვაქვს ჩვენ და მე აღშეგაცნებ თავს. ერთს ვიტყვი იმას, რომ და სიამაღლის გრძნობით ვიტყვი, რომ ქართულ ხალხურ სიმღერამ დაიწყო ჩემი სცენაზე გამოსვლა 54 წელი. სცენაზე ვარ და თემოქიოხიშვილთან ვაჟთა კანდელაში ჩემი მამიჩკამ ქეიცის პირველ ხელმძღვანელობის სოლისტი ვიყავი და ბედნიერება იყო ჩემთვის ის, რომ ბატონმა ვალერი ასათიანმა მაშინ დაახლოებით 20 წლის წინ თელავში მიგვიწვია ორერა, მე ემისიონი და სპორტულ დარბაზში გამართეთ დიდებული კონცერტი, რა თქმა უნდა, აკადემიის წევრი ემისიონს ეკუთვნოდა და რა თქმა უნდა, იქ იყო ისეთი ბოლო აკორდი, მაგარი კეიფი, მაგარი სიმღერები და მე მქონდა წილად ბედნიერება, რომ ბატონ ჯემალთან ნამგლურო დუელში, რა თქმა უნდა, მიხარებოდნენ მოღლების ხოლმე, მაგრამ სოლოდი მე და ბატონმა ჯემალმა მოიგდენეთ იმ პერიოდს, იმ მომენტს. და ყველაზე მთავარი გამიგდა თქვა, ისეთ მე მეამატება, რომ ასეთ დიდებული ანსამბლი არის საქართველოში, არის მსოფლიოში და მოდით და ვთქვათ, თუ არის უკეთესი ანსამბლი სიმღერისა და ცეკვის მედადრებაში, როდესაც ქართულმა დაიპყრო ბევრი სამყარო და ბევრი გალაქტიკა და მართლაც და მოგესალმებით, დიდხანს სიცოცხლეზე ისურვებ ჯემალ, წარმატებები, გამარჯვებები და ეს დიდი სიყვარული, რომელსაც თქვენ აფრთხევთ ყველას მიმართ და მათ შორის თქვენს მონაგორჩებთან ენრიკო ჯანდერაძესთან ერთად. მიხარია რომ ამ დარბაზში ყოველთვის თუ გორმია, ასე თქვა და ბატონო დავით, დიდი მადლობა უნდა გითხრათ. ბატონო მარიკა, ბატონო დავით, დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რომ ჩვენ შევიძლია გარკვეულ წილად კვირაში ორჯერ წარმოგიდგოთ ადამიანები და ჩავატაროთ მონაზრები, რომელიც ხალხს მოსწონს, ინტელიგენცია აღიქვამს და ჩვენ არა ვართ პარლამენტებისა და იმის აღებები პირიქით ქართულ სამყაროს ვაკეთებთ ყოველთვის და მინდა გითხრათ, ოხნაში თქვენ არ შეძლოთ. როდესაც ჩემმა ჯგუფმა დაიწყო და 60-იანი წლები, 70-იანი გუნჩი იდგა ერთი ლამაზი ადამიანი, რომელიც გვეროდა. წარმოიდგინეთ, ჯანო ბაგრატიონი, გველესიანი, ანძორ გავსაძე, ბაქერავაძე. და აქეთ, ქალაქში, ჯანსუღ კახიძე,
კია აჩელი და კომპოზიტორები და ინტრიგანი ხალხი და დიდი ხალხი, რა თქმა უნდა, თავის სფეროში. 40 წელი მეტა ჯემალმა ყოფილი ფილარმონიაში გავატარა, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო ფილარმონია ფიოდა. გამდენჯერ რო შევწებოდი, დავილაპარაკებდი, ჯემალი სულადა სხვა კონცეფციაც იძახდა ხოლმე, ჯემალ როგორ გეჩვენება ეს? გამოდი გუნდი და გადა მერი, ოცეკვავე გამოდი და წარმოიდგინე კონფერენციის დაწყადე. ამეთ გონაშვილი გამოდი და აწყადე. ეხლა გამოდის ესა და ესა. მე ხვანაირად წარმომიდგენია ეს ყველაფერი. მაგრამ ვერმე წარმოიდგენდა. წარმოიდგენეთ ეხლა ამ ვებხების და ნონების ხელში თქვათ გურიიდან ჩამოსული ერთი ახალგაზრდა, მეტად სვენიერი და მეტად ლამაზი, უპრეტენზიო, მაგრამ მისდან დასახული. ეს არის ჯემო ჭკუასელი. ჯემო, ევჯერ გითხარი მე შენ. თუ არა შენ ეხლა ანსამბლი დადის თქვათ ამერიკაში, ზოგჯერ არის რომ ანსამბლს არ უშვებენ, იქ სუხიშვილთან დაჯახება რაღაცა. და ერთ შვენიერ დღეს ხდება ის, რომ კანდიდატურა წამოწია ჯანწო კახიძემ ჯემო ჭკუასელი. ჯანწო ძალიან მოყვარდა. ფოტოშორი ჯანწოს მე რამდენიმე შევხვდებოდი, მაინტერესებდა, მაგრამ მე ვერი ვარ, უკრავ რაღაცა, მაგრამ პროფესიონალია. აი ჯემო ჭკუასელსო სმენა აქვსო. ყოველთვის ჯანოს ისევ გეუბნები ჯემო. კი, მაგრამ დაანოსოდეს. ხო, დედა არ გესმოდეს. თბილია, ის ჩანაწერებია თუ რაღაცა, რაღაცა. მე ჯემადისა ურთიერთობის ძალიან დიდი ხელოვნება, კონტაქტი. ეს არავინ არ აქვს დღე. კაცი შევდება და ხუთუჩი ოც ანეკდოტს მოგაყვეს ისე თუ თელ საქართველოს გადაგიხსის იყო. და ერთ ჩვენიერ დღეს ვხედავთ რომ ჯემალი დაინიშნა საქართველოს სიმღერის და ცეკვის ანსამბლის ღია ერთმანეთ. და თქვენ იცით რა მოხდა მაშინ და რა უმები და რა იყო და რა დააშავა ამ კაცმა ესეთი რომ 65 გარა ეს შეტომა. მეტი გაყარე ჯერ მეტი გაყარე. ეს ხალხი როგორ ეხლა რატოზე ეს არის ესეთი ის არის ეს არის და არა მეგობრებო ხელოვნება ერთია. ხელოვნება რომელშიც ჯიბეში ხელს არ ჩაიყოფა ჯემა. მაგრამ მენეჯერული სამუშაო ეს არის სულ სხვა რაღაცა რა. შეიძლება შეიძლება მოცარტე და დარჩე იმ სკამზე მოცარტე. ამ მოცარტს გაყიდვა უნდა, ამ მოცარტს ღამეს გატენება უნდა, არ უნდა დაიძინო როგორ გაიყიდოს ამსამბლი. ერთ ჩვენიერ დღეს ამასაც ღია ერისიონი. დიახ ჩამოდის ჯიმ ლოვი და პასკალი, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობ და იმათმა თავიანთი კონცეფცია წარმოადგენენ. ეხლა ეს პერიოდია რაღაცა უნდა გაკეთდეს ახალი. დიახაც ერისიონმა რომ ვიძახით შეძლო ახალი რაღაცის გაკეთება, ეს არის ჯემალ ჭკუასელი. თუ არა ჯემალ ჭკუასელი ის ანსამბლი არსებობდა 80 წელი, მაშინ შეედო მაგათაც გაეკეთებინა გუნდისა და ქორეოგრაფიის სინთეზი, რომ ესეთი ლამაზი ყოფილიყო როგორც ეს ნახა ნახევარმა მსოფლიო. დიახაც თქვენ გადანაშაულებთ ამაში, ბატონო ჯემალ, რომ თქვენ შეძლეთ და ანსამბლი დააყენეთ იმ საფეხურებზე, რასაც ქვია ქართული თანამედროვე ხედვა ხელოვნება. მეთქვა დაგიმარჯოთ და გაგაცნობთ. საოცარი კაცი. ოვარ ხეიძე, ამას უყვარს ერთი. შეოდესთან შეგაროს. ბევრი იყო. ახლოს იყო. ორკესტრი იყო. ყველა იყო. ყველა ხელმძღვანელი იყო და. წიდაზე რაღაცა მეუთხარი ესეთ რაღაცა. ამაზეც. ვინმე დაიანგერ შემეთქი დაუჭდება კულტურა სახელმწიფოს და რა უჭდება კულტურა ბანას. ეს რაღაცა რაღაცა. მე ვუმარიც ვიღათა. ვუმარი ის იყო და ეს კაცი ეს ხაბარი კაცი. განუმეორებელი მომდიოდა. ძალიან მიყვარს ვუმარი. ვარ გოსტი. ბატონო. ეს ზეიმიერი იმ ადამიანის მოჭარბი რომელიც ეროვნულ კონცეფტს აქვს. ესე შენი ოჯახი გაკავებულია ეროვნული სულიერები.
ეროვნული განძის განს როგორ მოეპერო. ეს არის სიმღერა და ცეკვა, ამავე დროს მისი განვითარებული შენარჩუნება. მადლობელია ჩემი ცხოვრების რომ ჯემას ვიცნობ ახლოსთანაც და გახარებული ვარ რომ ასეთი დიდი სიყვარული და სიყვარული წარმატება ისა წარმატება აქვს. რა ისი მოდით შევხედოთ კარგად და ვთქვა დიახ მსოფლიოში არ არსებობს სიმღერა და ცეკვა ერთად როგორც საქართველოს აქვს. ეს არის ჩვენი ეროვნული განძი. ვერავინ ვერასწორებს ორ გამოყენებას როგორც სიმღერა და ცეკვა. ვერა ვერავინ ვერასწორებს გარდა ქართველებისა. და ეს არის აი ამ მთელი ოჯახი ემსახურება საუნჯეს და ამ განძს. დიდი მადლობა რომ მევისწრო და ახლა საუბარ ამ ოჯახთან. დიდი მადლობა ჩემო ჯობარ, არა მე ვიდა რომ გაიტანა იგი და მსოფლიოს აჩვენა
მე მინდა პატარა სიგედი გადავწე და ბატონო ჯემო იმ ორგანიზაციაში სადაც ჩოხუსნები არიან ომის ვეტერანები თქვენ გაერთიანება საქართველოს ჩოხუსნების გამგეობის გადაწყვეტილები თქვენ ანსამბლ ერისიონის ხელმძღვანელს ბატონ ჯემალ ჯვოსეს მოგენიჯათ საქართველოს ჩოხუსანთა საზოგადოების საპატიო წევრის წოდება. Ჩვენ ძალიან ცოტა სხვა ჯილდოებს,
თქვენ დავაჯილდოვეთ, როდესაც 55 წლის გახდა ბატონი ბაადა გურჯულაძე, შემდეგ დავაჯილდოვეთ თენკის არჩვაძე, დავაჯილდოვეთ ნონა გაფრინდაშვილი, ნინო ანანიაშვილი და აი ბატონო, დღეს ჩვენმა ვიმჟელე დამსაკიცზე და ბატონ ჯემალ ჭკუასელს იმ დიდი დამსახურებისათვის, რაც მას ქართული კულტურის პოპულარიზაციაში მიუძღვის მსოფლიოს წინაშე, ბატონ ჯემალ ჭკუასელს მიენიჭოს ქართული კულტურის კორიფეს წოდება. Thank you.